Ես որմոց կրգանաշի պոլիեթիրենիս պարգիս կաղգիտոդը ծարմոյբա ագձալուլի է, միզեզիկի գարեմոս դաբինձուրեմիս դիդի սապտխի է, մինայդան ամմասալիս դաշլաս շեից լևա ատասիցելից I am plasmasis potlis, ruatashlas, otasormazatis, elisir, I am vaslis, nachenski, dahlobit, oritve, or asidan, atasland, the periods moitals, polyethylenis, parkis, ruatashla, holomisi, nagashi chagdeba, surrandexams. Kuchashi dagreli, nagvit davin zuraguli, karamus, aptres jam telabasukmis, jandatris, msopli, organizatis, polomonatsemabit, asori dava, the bidon, otmosdahutis, solid, amitakamatuoli. Nachenevi, Romelis, karamus, apinzurus, asavinzurus, atmosphere, hives, ecosystem, as spouse, It was infected out of the Biscar Celebus, Haremus, Mammy Factor of Biscar, Nadam in Chantelobase, Avatopis Osta, 3%, the Sipianobis, Osta, some percent, Misesica. Kuchashi Botrebi Park at the Carlotte, it is a quick nagger. It's real about Spirit, the Cassis problem, Salian Didi Hania to have Mosaholobis, Didi Procent, the Kuchashi Nagas, Mr. Suptaubase, three headed special with Samsa Horebis Runaman. Polyethylenis Park abitted the Carlotte. დაბინძურებული ადგილების პოვნა მარტივია დედაქალაქის როგორც ცენტრალურ ქუჩებში ისე მის გარეუბნებში დასუფთავების სამსახური თბილისში თითქმის 24 საათიან რეჟიმში მუშაობს თუმცა სისუფთავეზე ზრუნვა მხოლოდ მათი პრობლემა არ არის ქალაქის დასუფთავებაზე ზრუნავს 3600 ადამიანი რომლებიც ყოველდღურად გამოდიან და ასუფთავებენ ქალაქის ქუჩებს ასევე ხდება ქალაქის წარმოქმნილი ნარჩენების შეგროვება და ტრანსპორტირება ნაგავსაყრელ პოლიგონს. ნარჩენების გატანა ზოგადად თბილისში მეტნაკლებად დარეგულირებულია ხდება დასუფთავების სამსახურის მიერ ამ ნარჩენების გატანა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თითოეული ადამიანის კულტურის ნაწილი უნდა გახდეს მათ შორის ის, რომ არ მოხდეს ქუჩაში დაყრა. პრობლემის მხოლოდ ადმინისტრირებით გადაწყვეტა შეუძლებელი აღმოჩნდა. ქუჩაში ნაგვის დაყრა დედაქალაქში დასჯადია, თუმცა სპეციალისტების განმარტებით ამ საკითხის ბოლომდე მოგვარებას არც მაღალი არჩენების მართვა ზოგადად მსოფლიოში არის ყველაზე საინტერესო მაგალითი იმისა, როგორ უნდა იმუშაოს პარტნიორობაში, როგორ უნდა იმუშაოს სახელმწიფომ და მოსახლეობამ. გარემოს დაცვაზე სულ მალე პარლამენტშიც დაიწყებენ მსჯელობას. საქართველოში ნარჩენების მართვის შესახებ კანონპროექტი დეპუტატებმა ზაფხულამდე უნდა განიხილონ. მისი დამტკიცების შემთხვევაში დაწესდება სანქციები და შემუშავებული იქნება რეფორმები ნარჩენების უსაფრთხო გზით დამუშავება განთავსებაზე. ეს კანონპროექტი აუცილებლად განსაზღვრავს ამ ნარჩენების მართვის სფეროში ყველა იმ იურიდიულ საფუძვლებს და იმ რეგულაციებს, როგორც უნდა მოხდეს შემდგომში ნარჩენების მართვა. კანონპროექტთან ერთად სპეციალისტების აზრით ამ პრობლემის მოსაგვარებლად საჭიროა საგანმანათლებლო ღონისძიებების ჩატარება. ყველაზე დიდი საქმე და ღონისძიება, რომელიც უნდა გატარდეს, მე მიმაჩნია ადამიანის ქცევის შეცვლისაკენ მიმართული საგანმანათლებლო კამპანიების ჩატარება, რადგან ადამიანს არ აქვს ალტერნატივა ის უკვე სხვა ხაერი და სადაც ცხოვრობს, მან განსაკუთრებით ყურადღება უნდა მიექციოს ამ ტერიტორიას. საკითხზე როგორ შეცვალონ ადამიანების ქცევა და ვითარება ქვეყნის დედაქალაქში, გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად რამდენიმე ორგანიზაციაც მუშაობს. მოაგვარებს თუ არა დაბინძურების პრობლემას საგანმანათლებლო კამპანია და მაღალი ჯარიმები, ამაზე ზუსტი პასუხი ჯერ არავის აქვს.